გამარჯობა, მივესალმები ჩემს გამომწერებს. საოცარი სიახლეებით დაიწყო და სკანდალებით დღევანდელი ქართული დილა, რაღა დილა, მაგრამ მაინც ჩვენი პოლიტიკური ცხოვრება ისეთ სიურპრიზებს გვთავაზობს, მოკლედ თვალს ვერ მოხუჭავ და უცებ ვიღაცა გალახეს. და ვინ გალახეს ამ შემთხვევაში, ვინ არის ეგრეთ წოდებული აქტორი დღევანდელი დღის და პრეზენტატორი თავად გახარია, კაცი, რომელიც მთელ საზოგადოებას თავში წიხლს ურტყამდა, რობოკოპებით ფეხს ადგა, იქ იცავდა თურმე პოლიციელების ღირსებას და ასე შემდეგ. ბევრი სტანდარტული სიტყვა ქონდა არსენალში და ყოველ შემთხვევაში ისეთი სიტყვებიც კი ქონდა არსენალში, რომ უცებ გაგაკვირვებდა ეს რა მოხდა და ეს რა არის. რა ვიცი, მაგის პოლიციელობის დროს ჯერ ხო შინაგან საქმეთა მინისტრად ყავდათ. იქ პანკისის ხეობაში ააყროლა ყველაფერი, იმას რომ თავი გავანებოთ იქ რა უქნეს, რა დამართეს, კიდე აქეთ ახალგაზრდებს თვალი მოთხარა და მერე უცებ რა ხდება, იცი, ეს ორმაგი სტანდარტები საქართველოში აღმოვაჩენთ, რომ ეს ამ კაცმა თურმე ხელისუფლება ვერ გაიყო ოლიგარქთან, ჯერ ხო ჩიტი იყო ოლიგარქის, რავი, ჯიბეში უჯდა ყველაფერს კადრულობდა, ყველაფერზე ხელს აწერდა და მერე აქეთ ოპოზიციონერება მოინდომა, ძალიან ევროპელი ბიჭუნა გახდა, მოპარული ხალხის ფულით, გასაცოდავებული ხალხის ფულით, აგერ საკუთარ შვილს საფრანგეთში მილიონ ევროთ სახლი უყიდა, ამ დროს ქვეყანაში მაგის პენსიონერობის, მაგის პრემიერ-მინისტრობის დროს 250 ლარი იყო პენსიონერის პენსია და პოლიციელსაც მაინდა-მაინც დიდი არ ქონდა, მაქსიმუმ 350 ლარამდე და აგერ პანსიონში ასწავლის თავის შვილს და მერე რა სხვის შვილებს თვალებს თხრიდა იქ, მაგრამ დღევანდელი მოცემულობით ის ვიღაცა მაკო გომური, აი ესე რო ქონდა თვალზე ხელი აფარებული, გახარიას მიუჯდა გვერდზე, უფრო სწორედ კი არ მიუჯდა, მიუჯინეს და ეხლა იძახის გახარია რა კაი ბიჭია და დღეს სულ შევხედეთ აგერ რომ დიტო სამხარაძემ გაუგლაჯუნა და თურმე სისხლიც დაქცეულა ძირს და ეხლა მთელმა ერმა უნდა დავდგეთ და ვიგლოვოთ გახარიას სისხლი. მე რას ვიზამ, იცით? მიმოვფანტავ ამ მტვერს დეзинფორმაციის და წარმოგიდგენთ რეალურ სურათს თუ რაშია მთელი ერი ჩაფლული და მთელი ქართული საზოგადოება და მერე თქვენ თვითონ განსაჯეთ ეხლა იმისთვის, ვისაც გინდათ რომ კუმირებად გყავდეთ ეს იდიოტები, ეს მათი პრობლემაა, მე არ ვეხები, მაგრამ მოდი დავინახოთ სინამდვილე რაში მდგომარეობს რა. ვიღაცა მზია ამაღლობელი, აი დავიწყოთ აქედან რა, რომელიც თურმე არის ჟურნალისტი. ქვეყანაში სადაც ყველა ეგრეთ წოდებული პრესა, მასმედია, ტელევიზია არის ვიღაცის პოლიტიკური ტრიბუნა და ვიღაცის ტრაქში მაცხოვრებელი მიკროფონი, თურმე ეს თურმე მზია ამაღლობელი არის ჟურნალისტი და ეს მზია ამაღლობელი ჩვეულებრივ ჰიბრიდანტი, ასე ვიტყოდი, ქმნილება, რომელიც ჭირდებათ ამ შემთხვევაში ხელისუფლების შესაცვლელ პროცესში რაღაცა მოვლენების დასაძაბვად. არანაირი ჟურნალისტი ის არ არის რა. თურმე პოლიციელს ხელი დაარტყა. შეხედეთ რა მოხდა, პოლიციელს ხელი დაარტყა და დააკავეს თურმე და აღშფოთდა ეს სასტავი და მათ შორის გახარიას. როგორი წარსულის გახარია, მე თქვენ ამაზე უკვე გელაპარაკეთ, გამიგე? ყველაფერი გააქტიურდა ამ პროცესებიდან და თურმე გადავხედოთ რა ამ მოვლენებს წინა დღით დესტრუქციას ახდენდა და დაიჭირეს და დააწერიეს ხელწერილი. და ხელწერილი დაწერა მეც აღარ ვიზამ, მაპატიეთ, ჩემინდეთ, აღარ დავარღვევ კანონის, კანონი ჩემთვის უპირველესია და გამოდის ისა მეორე დღეს აგერ ქუჩაში და აქციაზე პოლიციის უფროს უბაგუნებს სახეში ხელს. დაიჭირეს. აბა რას იზამდნენ? ყველაზე ცუდი პოლიციაც კი, ყველაზე ტირანიული სისტემის პოლიციაც კი, მით უმეტეს თუ ის ტირანიულია, თავის თავს დაიცავს რა. აქ არ არის რაღაცა სასწაული თემა, კი, მაგენმა როცა ურტყეს ხალხს და როცა ლანძღეს ნებისმიერ ადამიანს ქონდა ამაზე ჯანსაღად მოაზროვნე ადამიანს სწორი შეხედულება. არავის უკანალში არ ვცხოვრობ მე. ვამბობ სიმართლეს, გინდა აქეთ მხარეს ერთი მგლისკენ, ერთი ცხრისკენ რო ითქვიან, ხო? უნდა ითქვას ეს სიმართლე რა. მაგრამ რა მნიშვნელობა აქვს შენ თუ მოძალადე ხარ ბუნებით? ქალის ქეში იქნები, კაცის ქეში იქნები, პოლიციელის ფორმაში იქნები, ჟურნალისტის იმაში იქნები, მნიშვნელობა ამას არა აქვს რა. შენ რო ქალი ხარ, რა გინდა ამითი რომ დაამკვიდრო? აი შეხედე, ამას აქვს ყველაფერს ორი სახე. ეს არის ჩვეულებრივი ჰიბრიდული ომის სახე, როგორი არ უნდა იყოს ქართველი, აი იმას გვთავაზობენ ჩვენ. ესე იგი ჟურნალისტი თუ ხარ, ყველაფერი მოსულა, ნუ პოლიციელს დაარტყა, მერე იმას შეურაცხყოფას მიაყენებ, მერე იმას რაღაცას დააბრალებ, ცილს წამებ, მოსულა, შენ ჟურნალისტი ხარ, შენ ამის უფლება გაქვს. აი ნახეთ რას ნერგავენ და არასოდეს საქართველოში ქალისა და კაცის განსაზღვრება რო არ ყოფილა შეცდომა, ამათ უნდათ დღეს მოიტანონ ესეთი რაღაცა, რომ მერე რა ქალმა კაცს ხელი თუ დაარტყა მოსულა. მთავარია კაცმა არ უნდა დაარტყას ქალს ხელი, თუ არა ეს ძალადობა იქნება და ამისთვის ნახევარი საქართველო ციხეში ყავს ქართულ ოცნებას. და არა მარტო ქოცებს, იქ ყურით მოთრეული თემები როა, ამ ფემინიზმის როლში შემძვრალი ნაძირლები რო არიან, ფულს რო აკეტებენ, ეს მერე ამ საზღაურს ჩვენი საზოგადოება პრობლემებად იმკის საკუთარ უბედურებას და შევმცირდით, ხო უყურებთ აგერ ფემინიზმის პრობლემები კი არა, ერი აღარ მრავლდება, მომაკვდავი ერი ვართ, მამედოვია ჩვენ გვარში, კაცო, ქართველებში მეორე გვარი სიმრავლით. აი ეს არის პატარა ფორმულა იმისი, რაც მოგაწოდეთ ახლა. ეხლა რა ხდება? დავუბრუნდეთ ამ ამაღლობელის თემას. ჩაიდინა კრიმინალი, მაგას არავინ არ უარყოფს. წინა დღესაც ჰქონდა გაკეთებული კრიმინალი. ეს აღმოჩნდა დამამძიმებელი გარემოება მისთვის და მისი საქციელისთვის და გაუშვეს ციხეში. ატყდა ერთი ამბავი. ახლა რა, ვითი ატეხეს ეს ერთი ამბავი? გახარიათი? როგორი გახარიათი ხო? ხო მოგიყევით, როგორი გახარიათი გააკეთეს ეს? რო რას აკეთებდა მისი შინაგან საქმეთა მინისტრობის დროს, პოლიციელობის დროს. მერე გამოიყვანეს მის მიერ დანიშნული ლონდა თოლორაია, რომელსაც მე პირადად ვიცნობ, მამაჩემის მოსწავლე იყო და ვიცი ამზადებდა სამართალში. კერძოდ, აი ეს იყო სულ ჩვენი შეხება და ვიცნობ კაცო ამ ლონდა თოლორაიას ოჯახს, იქ რაღაცა გახარიას თანამდებობაზე ყავდა, ხელით შექმნილ თანამდებობაზე დანიშნული რაღაც ინსპექტორად. არაფერი ამას არ უკეთებია, ამხელა რეპრესია გადავიტანეთ და ერთი რეაგირება არ ქონია არაფერზე რა. ხო, გამოდის და ამბობს, თურმე პოლიციელზე ხელის გარტყმა არ ყოფილა პრობლემა და დანაშაული არ ყოფილა. გამოდის გახარია და აკეთებს განცხადებას, რომ აუ კრიმინალიო, ხაო, დანაშაულიო კი იყო, მაგრამ მაშინო სასამართლო რაშვაშიაო გამოვიდეს პოლიციელიო და თვითონო ილაპარაკოსო, ისაო რა ქვიაო, რო ეტკინაო, რო შეწუხდაო, რო ზიანი მიადგაო. ამას რატო აკეთებს, იცით? ამით რას აკეთებს, იცით? იმ პოლიციელის, იმ ძალოვანი უწყების ღირსებაზე მოქმედებს და ნარატივი სად მიდის, იცი? აუ შენ ბიჭო ქალის დარტყმული ხელი შეგეშინდა? აი ხედავთ რაშია საქმე? ამას აკეთებს ყოფილი შინაგან საქმეთა მინისტრი და ამას აკეთებს ვინ, იცით? ყოფილი პრემიერ-მინისტრი. კანონი მაშინ რაშვაშია, სასამართლო მაშინ რაშვაშია. თუნდაც იცი ისეთი ცუდი სასამართლო იყოს, როგორც მურუსიძის სასამართლო. და მაშინო ჩვენო დავდგებითო და მხარს დაუჭერთო, რომ ესო ეს დანაშაულიო დასჯადი არაო. თუ დანაშაული არის, არის სასჯელიც. და დეფინიცია დამთავრდა. დანაშაული მოხდა დანაშაულის ჩადენა, წერტილი, იქ უნდა სასჯელი. ვსო, ესეთია სამართლებრივ სახელმწიფოში, ასე ხდება და გახარიების სახელმწიფოში, ლონდა თოლორაიების სახელმწიფოში როგორ ხდება, არ ვიცი. მე იმ ლონდა თოლორაიას მინდა მიმართო, მამაშენი ხო ყოფილი პოლიციელია, ვინმეს რომ მისთვის სახეში ერტყა ხელი მორდაში ესე. როგორც აი იმ ძუკნა დედაკაცმა დაარტყა იმ პოლიციელს. მე სულ არ ვიცნობ იმ პოლიციელს, არ ვამართლებ, არც შეიძლება გავამართლო, აგერ ვიტყვი დამატებით, რომ ბიძინა ივანიშვილის ნებისმიერი ძალოვანი უწყების დედას შევეცი. იმიტომ მოძალადე უწყებაა და ეგ არ არის სახელმწიფო. მაგრამ ზოგადად რა იმას რასაც თქვენ აკეთებთ ამ ჰიბრიდული წესით, სადაც გინდათ საერთოდ მოსპოთ ყველაფერი შექმნილი ქართული, ხო? აი მაგას ვპასუხობ ეხლა რა. და მაგას ვპასუხობ აი ამ გადმოსახედიდან გეუბნებით ამ ყველაფერს რა. მამაშენისთვის რო ერტყვა ვიღაცას სახეში ხელი როგორც პოლიციელისთვის ნორმალური იქნებოდა დაიცავდი შენ ამ საქციელს, არ იქნებოდა ეს კრიმინალი რა, მამაშენს არ დაუჭერია ხალხი ძალადობის გულისთვის? არ დაუჭერია? გინდა ამოვიღოთ მის მიერ დაჭერილი ხალხი? მე იმას ხო არ ვამბობ რომ არასწორად იჭერდა, მაგრამ ხო იჭერდა ძალადობისთვის ხალხს. რამ წაგახდინათ ასე ხელისუფლების ხელში ჩაგდების სურვილისთვის? რამ გაგაფუჭათ ასე და როგორ ყველაფრის მაკადრებლები გახდით ამის დედავატირე რა? აი იქეთ აღარ წავყვები ეხლა, შენი სანათესაო დანიშნული რო არის სასჯელაღსურვებაში, უშიშროებაში და ისინი რას აკეთებენ კიდე წესის და კანონის დაცვისთვის და შენ არანაირი პრობლემა არ გაქვს მაგათ საქციელთან მიმართებაში. მარტო იქ თურმე ბათუმის პოლიციის უფროსი უნდა იდგეს და ითმინოს თურმე სახეში ქუჩაში ხელს როგორ ურტყამს ვიღაცა დედაკაცი, რომელიც წინა დღეს გააფრთხილეს კანონის დარღვევას. ჯერ ერთი წინა დღეს რო კანონი დაარღვია ამ ქალბატონმა მზიამ, თუ პრობლემა ქონდა იმასთან, რომ ეს უკანონო პოლიცია იყო, რატომ მოაწერა ხელი? რატომ მოაწერა ხელი იმას, რომ აწი კანონის დარღვევას არ ჩაიდენდა? არა, იციან, პროვოკაცია წინასწარა გაქვთ გამიზნული, იციან, კანონი ძლიერი არა გაქვთ, აღსრულება მით უმეტეს საერთოდ არ ხდება და რა მოხდა მერე სახელმწიფო ნგრევაში თუ ერთ ნაბიჯს მიიტან, ხვალდაზე შეიცვლება ეს ყველაფერი, მოვა გახარიაძე და კიდე გახარიასთან ერთად ხაზარაძე ნაცები და დაუფასდება. აი ეს არის ჯილდო. აი რატო არ გვინდა ჩვენ ეს ყველაფერი დავინახოთ? ფემინიზმის შეფუთვით გინდათ გააკეთოთ სახელმწიფო ნგრევა? აი ისე, უბრალოდ რა, რადგან აქეთკენ ჯერ ცხრისკენ ხო უნდა ვთქვათ, იმდენი თქვენ დედა მომტყან, მე რამდენი თქვენ ცხრუები არა ხართ, მაგრამ ავიღოთ რა ეს მაგალითი და შევხედოთ კიდე რას, იცი? მოდით პარიზში, პარიზის პოლიციის უფროსს რო დაარტყას რომელიმე ქალმა ხელი დემონსტრანტმა, თუნდაც ჟურნალისტმა. ხო გიყვართ ჟურნალისტი, ხო დავარტყათ ჟურნალისტმა რო დაარტყას პოლიციელს ხელი პარიზში, აგერ პარიზის პოლიციის უფროსს. სტოკჰოლმში ავიღოთ, ბერლინში ავიღოთ, კოპენჰაგენში ავიღოთ. და მერე რო გადმოდგეს და თქვას მე ქალი ვარ და მე კანონის წინაშე არა ვარ პასუხისმგებელი. რა მოხდება? როგორ იქნება დემოკრატიული სამართალი მათ მიმართ? არ დაიჭერენ? საითკენ მიილტვით თქვენ? მე აგერ ვცხოვრობ ევროპაში, მე ამ ლაივს ჩელიაბინსკიდან არ ვწერ. მე ვწერ ამას ევროპიდან, ევროპის ცენტრიდან, ლიბერალური ქვეყნიდან, სადაც კანონი არის კანონი. და გეუბნებით მე თქვენ არათუ პოლიციის უფროსზე, არამედ ნებისმიერ პოლიციელზე. ძალადობა რო განხორციელდეს, ამას ექნება ადეკვატური სამართლებრივი შეფასება. არათუ პოლიციელზე, ჩვეულებრივ მოქალაქეზე რო გაახორციელო ესეთი ძალადობა, აუცილებლად დაგეკისრება სისხლის სამართლის სანქცია, კაცო. აი ეხლა ეს ეგრეთ წოდებული ცხვრებისკენ მოვრჩით საუბარს. ახლა იქეთ გადავიდეთ მგლებისკენ, ქოცებისკენ. აი რა გააკეთეს ქოცებმა, როგორ გააუბედურეს ქვეყანა. ამათ არ აინტერესებთ არავინ, არც ქალი, არც კაცი, არც ყოფილი თანაგუნდელი. და ბიძინა ივანიშვილმა რადგან გახარიას დაუძახა მოღალატე, მაგაზე გახსნილია და შევხედეთ, აგერ ატეხეს ღორებმა ერთმანეთის მიმართ დესტრუქცია, ფიზიკური დესტრუქცია და ახლა ნებისმიერ თქვენგანს, აი ამ კადრების ყურების მერე, ვინც უყურებთ გახარიას, მაგის დედას შევეცი რა, სრული ამ სიტყვის მნიშვნელობით და უყურებთ, ხო? რა სიტუაციაში ჩავარდა. თქვენ რო თქვენი აზრი გამოგეხატათ ან გამოხატოთ Facebook-ზე, თქვენ რას გიზამენ, როცა თავის გუნდელს, თავის ყოფილ შინაგან საქმეთა მინისტრს, თავის პრემიერ-მინისტრს არინდობენ, თქვენ დაგინდობენ? ამიტომ არ უნდა ჩაერიოთ თქვენ ამაში. არ არის ეს თქვენი საქმე. თუთაშხიაში როა კიკუს ხმარების მომენტი რა და არ არისო ესო ჩემი საქმეო, მეძავი ქალების საქმე, ჩემი საქმე არ არისო. აი არ უნდა გაერიოთ ამ ყველაფერში. დაუხოციათ ერთმანეთი. გაერკვევიან იქ უთქვენოდ ერთმანეთში, არაა პრობლემა. გახარია ამდენი ხანი დასაჭერია. მაგრამ ვინ დაიჭერს? იქეთ ქართული ოცნება არის და ქართული ოცნება იმას ხო არ იტყვის, ჩემი კუდიო, ჩემ შვილს კუდი აქვო ისევ მოსაჭრელი, ხო გახსოვთ ის ქართული მულტფილმი სულხან-საბა ორბელიანის იგავებზე შექმნილი. თუ არ წაგეკითხიათ, ხო მაინც გიყურებიათ ბავშვობისთვის, ვინც ჩემი ასაკისა ხართ. ხო და ისევე სხვა შვილს მოჭრიან იმ კუდს, თუ არა მის შვილს არ მოჭრიან კუდს, არ დაობლდება გახარიას ცოლი ამ ერთი ხელის გატკაცუნებით. არც გახარიას შვილი გახდება მშობელი, არ ისევ თავის ადგილზე იქნება. კიდე მილიონებს გააგზავნის საქართველოდან უცხო ქვეყანაში რო იცხოვროს. ის შვილებს მოთხრიან თოლებს, თქვენ არ იდარდოთ მაგაზე, გახარიას ოჯახს არაფერი არ ემუქრება. ბიჭო, აი ეს ირაკლი შეიშმელაშვილი, ეხლა რო პოლიციიდან გამოაპარა გახარიასავით, ჯერ რო ხალხზე აძალა და მე რა ვიცი ხალხზე ძალადობა, რაც მაგი წავიდა ამერიკაში და გააპარა ზურაბიშვილმა, მის მერე მე არ მინახია რომ ქვედანაყოფებს ხალხი დაერბიოს ქუჩაში, მართლა არ მინახია. და იქედან რო იმოძღვრება ეს ურია, ნაბოზვარი ურია, რო რა როგორ უნდა იყოს და როგორ უნდა იყოს და თურმე ლექციების წაკითხვას რო აპირებს ახალგაზრდებისთვის. შინაგან საქმეთა სამინისტროში გადმოსვლამდე თავდაცვის სამინისტროში ბავშვების წამებას რო დააფარა ხელი და პოლიტიკურ დევნას რო ახდენდა ჩვენთვის და აი ჩვენ ორი ოფიცერი აქ რო ვართ საფრანგეთში მის მიერ განხორციელებული პოლიტიკური დევნისთვის, ის სისხლის სამართლის დამნაშავე როა ირაკლი შეიშმელაშვილი. სამჯერ დამხვდა ქუჩაში, სამჯერ თავისი საშტატო იარაღით, გლოკით. ეს ბოზიშვილი სამჯერვე მიუმართე პოლიციას, რომ დაიწყეთ გენერალურ ინსპექციას მოქმედება თქვენი თანაშრომლის წინააღმდეგ, იმიტომ რომ იმუქრება ქუჩაში. მე დავით ნემსაძეს, ყოფილ ოფიცერს, 2008 წლის ომის მონაწილე ვეტერანს. ამ მუქარებზე რო გამეღო ხელი და ფორმაში ჩაცმულ ირაკლა შაიშმელაშვილისთვის დედის მუტელი რომ მომეტყნა ქუჩაში, გადამასახლებდნენ. გეუბნებით გადამასახლებდნენ. მიუხედავად იმისა, რომ თავის დაცვის მომენტში ვიყავი და მუქარებზე ნამდვილად უნდა მქონოდა პასუხი. აგერ რა, დღისით მზისით კამერების წინ ვიღაცა ძუკნამ პოლიციის უფროსს ხელი გაარტყა, თურმე დამნაშავე არ ყოფილა. რატო ვწერ იცი ამ ბლოგს? აი თქვენი ორმაგი სტანდარტების დედას შევეცი რა. აი ვიღაცა მიწერს კომენტარს სანტენტაო თუ რაღა, არ ვიცი ვერ ვკითხულობ ამის სახელს, მართლა რას წერს იცით? ხო და ევროპიდან საუბარი ადვილიაო რა. ის შენ დედა შევეცი. 2016 წელს ჩემი პოლიტიკური დევნა რო გააკეთეს თავდაცვის სამინისტროდან ხიდაშელმა, გახარიას კადრებმა და ამ ნაძირლებმა. 2017 წელს შევქმენი არასამთავრობო ორგანიზაცია შეიარაღებული ძალების სამოქალაქო კონტროლის ჯგუფი და ვებრძოდი გახარიასნაირ ნაბოზვარ ნეგატივებს, შეიშმელაშვილისნაირ ნეგატივებს, ხიდაშელისნაირ ნეგატივებს და 2017, 2018, 2019 ჩემ ქვეყანაში ვიყავი მანამდე სანამ თავს არ დამესხნენ, მე არსად არ გავპარულ ვარ ჯარიდან. რაღაცა უცხო ქვეყანაში არ გავქცეულ ვარ და თავშესაფარი არ მომითხოვია. და მე რა ვქნა, შე დედამოტყნულო, შენაირ ნაბოზვარს უნდა მოუხადო ბოდიში, რომ ცოცხალი გადავრჩი ამგენის თავდასხმის მერე? სადაც ჟურნალისტით ჩამისაფრდნენ, ოხ მართლა ამის ნაბოზვარი დედა მოტყან. აი ესა ნასეტკა, ესეთი ნაბოზვრები არიან ნასეტკები. სადაც ჟურნალისტით, პოსტივის ჟურნალისტით ჩამისაფრდნენ, სადაც თავდასხმის დროს ამათი ეგრეთ წოდებული ადვოკატიც თან იყო და მთელი სისტემა ეს დანაშაულებრივი წამოსული იყო იმაზე, რა ქვია, პროვოკაციაზე. და თურმე მე ახლა ამგენს უნდა მოუხადო მადლობა, რომ ცოცხალი ვარ. გესმით თქვენ რაშია საქმე? აი ეს არის სიმართლე. და ამდენი ტროლ-ბოტი ნაცვლად იმის ამდენი ბავშვი შიმშილობს ქუჩაში, ამდენი უბედურება ხდება, შეყრილები არიან და აბა როგორმე რამენაირად იქნება დიქტატორი გადავაგდოთ, რომ უკეთესი დიქტატორი მოვიყვანოთ. შესაკრებთა გადანაცვლებით ჯამი არ იცვლება რა. ეს არის ძალიან მყარი მათემატიკური დოგმა. აი ეს არის სიმართლე. ვისაც არ მოგწონთ აქედან ჩემი ნათქვამი სიმართლე, შეგიძლიათ ბიძია ადგეთ და გადართეთ ნანუკა, გადართოთ ნანუკა შოუზე. უფრო დალაგებულად მიიღებთ სიამოვნებას. ან იმედზე გადართოთ, ან სხვა სხვა რომელიმე პროპაგანდონურ არხებზე. მე აქ არავინ არ მომიწვევიხართ რა. მაგრამ ვისაც სიმართლე უნდა, ვინც სიმართლით იკვებება და არა ტყუილით, ხო? მისთვის ნამდვილად არის ეს ვიდეო ბლოგები და ნამდვილად ვხდი ამათ ლუსტრაციას ვახდენ აგერ პირდაპირ და საჯარო ეთერში. რამდენი მილიონები გაქვთ ნაჭამი? რამდენი? ქვეყანას, რომელსაც შეუძლია 12 მილიონი ადამიანის გამოკვება, 3 მილიონ ნახევარ კაცს ვერ კვებავს. 2 800 000 ემიგრანტია ქვეყნიდან გასული და გაეროს მონაცემებით 800 ბავშვი შიმშილით კვდება იმაში, რა ქვია, ქუჩაში. ეს არის რეალობა. არ გინდათ ამის მოსმენა, ოღონდ ამაზე ნუ ვილაპარაკებთ და ოღონდ გახარიას ჩხუბებზე ვილაპარაკოთ, სამხარაძემ ხელი როგორ გახარიას დედასაც შევეცი და სამხარაძის დედაც მოვტყან. არ მაინტერესებს. საერთოდ არ უნდა ჩავყოთ მაგ ცხვირი. ჩვენ უნდა ვიყოთ დაინტერესებული ამ ხელისუფლების შეცვლით, ყველანაირი გახარიების, ყველანაირი ნაცების, ყველანაირი ეგრეთ წოდებული ხაზარაძეების, ყველა მთავრობის დროს ხელისუფლებაში ნამყოფი ნასეტკების მიღმა. და გამოვა აქ ვიღაცა და იმას მეტყვის, როგორ შევცვალოთ, როგორ გავაკეთოთ. აგერ ბიჭო, გაგინებს მაგალითად ნაბოზვარი ვიღაცა და იმის ტრაკიც არა აქვს, გამიგე? მისი სახელით და გვარით შეგაგინოს რა. ვიღაცა არ შეიძლება რომ ყველას მოეწონო. გამორიცხულია ეს ადამიანის ბუნება არის განსხვავებული. მაგრამ იმის ტრაკი ხო უნდა გქონდეს ქართველებს, რომ ჩვენი აზრი ჩვენი სახელით და გვარით გამოვთქვათ. აი ესაა რეალობა აი ეს მაწუხებს ყველაზე მეტად, აი ეს მტკივა მე ყველაზე მეტად, კაცო. და თუ ჩვენ შეურაცხყოფა ვერ მიგვიყენებია, ბიჭო, სხვისთვის საკუთარი სახელი-გვარი ჩვენ ერთმანეთის გვერდში დგომას შევძლებთ საკუთარი სახელით და გვარით. ქვეყანაში ძალიან დიდი კონსპირაციაა წასული რა. რომელი უფლებების დაცვაზეა ლაპარაკი, რომელი ხმის ამოღებაზეა ლაპარაკი, რომელ თავმოყვარეობაზეა ლაპარაკი. ვინ მოვიყვანოთ? მე კიდევ ერთხელ ვცემ ამ პასუხს, ყველა ამათ გარდა. და გინდათ გავიმეორო ჩვეულებრივი ხალხური ჭეშმარიტება? ხო დაქცეულია ქვეყანა და ხო მომსპარია. ჩადით საქართველოს რომელიმე დიდ სოფელში. ჩადით. კაცი რო კვდება ამ დიდ სოფელში. სადმე მირბიან იმის გულისთვის რომ დამარხონ? ხო არ მირბიან. ხო ამოარჩევენ მათში ისეთ ადამიანს, რომელიც ამ ყველაფრის ორგანიზებას აკეთებს. ქვეყანა გვიკვდება. ცუდი შედარებაა, მაგრამ ქვეყანა გვიკვდება. ვერ უნდა ვნახოთ ჩვენ ერთმანეთში ვერავინ? ნებისმიერ სოფელში, აი მე გუშტიფში გავიზარდე, იმერეთის ერთ-ერთ ღარიბ სოფელში გავიზარდე. და ოტია იოსელიანი იყო ჩვენი მეზობელი და გლეხური სიმართლე მომისმენია, რომელიც იქცა მერე მსოფლიოს იბრძნეთ კაცო. რატო ვეძებთ ჩვენ, რატო ვეძებთ სხვაგან პროფესორებს და აკადემიკოსებს და გადამრჩენლებს ქვეყნის და ასე შემდეგ. გავატაროთ რაღაცა დისციპლინა ჩვენ ყოფაში, ჩვენ ცხოვრებაში. ჩვენ გასაკეთებთ ჩვენ მოსათოხლს, ჩვენ გასამარგლს, არავინ არ გამარგლავს. თუ არა, ის ჭია და ის სიბილწე მარტო ხელისუფლებაში კი არ ზის, იმ ხელისუფლებიდან იმ ყანაში ჩამოვიდა ის სიბილწე. აღარა გვაქვს ლიტერატურა, აღარა გვაქვს პოეზია, აღარა გვაქვს აღარაფერი, всё, ერთმანეთის ფალოსებზე და ერთმანეთის იმაზე ლაპარაკობენ, რა ქვია, სასქესო ორგანოებზე და ამას არქმევენ იმას, რა ქვია, პოეზიას და ხელოვნებას და კულტურას. всё, ყველა ეშელონშია შესული სიბილწე. არ უნდა მივიღოთ ჩვენი სიბილწე, რაც ჩვენი არ არის, რაც ჩვენი ტრადიციული არა. რაც მინდა მე ისეთი ქალი, რომელიც ქუჩაში კაცს ხელს დაარტყამს და ამას დაარქმევს თავისუფლებისთვის ბრძოლას. ეგ არ არის ქართველი ქალის სახე. ჩვენ სხვანაირი ქართული სახეები ვისწავლეთ. ჩვენ ვისწავლეთ ნესტანის სახე, ჩვენ ვისწავლეთ დარეჯანის სახე და სხვადასხვა სახეები ვისწავლეთ ქალების და კაცების ლიტერატურაში, პოეზიაში და მერხზე და ის მერხზე რაც ვისწავლეთ ჩვენ ის გვინდა დღეს ჩვენს ყოფა ცხოვრებაში და არა ის რაღაცა მოთხრილი, მოზღაპრული იდიოტობები, რომლებსაც გვაჯერებენ, რომ ეს არის ჩვენი რეალობა. არა, ეს ვიღაცა მზია ამაღლობელი არ არის ჩემთვის ქართული სახე. ვერ შემტენით რა, პირდაპირ გეტყვით მაშინ. ხო, მაგრამ არ უნდათო ჩვენი ქართულიო, ევროპული უნდათო და აგერ წერს ბატონი უსახელო და უგვარო ის. მე ვერ დაგეთანხმები, ჩემო კარგებო, გულახდილად გეუბნებით, ოღონ მართლა გეუბნებით ამას. მე ამდენი წელიწადია აქ უკვე მე-6 წელიწადია ვცხოვრობ და მე ევროპის ქუჩებში გაღრწნილება არ დამინახია. ორი შემთხვევა შეიძლება. აი ეს. საქართველოში უფრო დიდ გაღრწნილებას ვხედავდი, ვიდრე ევროპის ქუჩებში. ოღონდ ამას გულახდილად გეუბნებით რა. აი მე ვიცი აქ ფრანგული ოჯახები, მე ვიცი, რომელიც საკუთარ შვილებს ბულგარულად ჩაცმულებს გარეთ არ გამოუშვებენ. კი არის კატეგორია, რომელსაც უნდა მანდამაინც ისეია, რომ ეგ ჩაცმის გამოხატვის რელიგიური აზროვნების თავისუფლებაა, მაგრამ რაღა იმ ცუდს უყურებთ, იმს კარგი დაინახეთ რა. აქ ყოველ კვირას ეკლესიის ზარები რეკავს და მლოცველები მიდიან ეკლესიაში და ლოცულობენ. ამას რატო არ უყურებთ? მანდამაინც გარყვნილი ცუდი ევროპა. თუ გარყვნილი და ცუდია, ბიჭო, ხო? ესე როგორ არის ძლიერად გამართული ეკონომიურად? ქვეყანაში, სადაც ეკონომიკა არის ძლიერი, სადაც წარმატებულია საზოგადოება, იქ ასეთი დაბალი დონის პირადი ლოგინი ნაკლებად ხდება მერე ინტერესის საგანი და საზოგადოებრივი განხილვის საგანი. მე სულ ამას ვლაპარაკობ, მე სულ ამაზე მაქვს გადმოცემა და რა ვიცი ახლა ვისაც უნდა გაიგებს, ვისაც უნდა არ გაიგებს, რა ვიცი. ზოგს რო შეეკითხო, საქართველოშიც მაგარი ქართველია, მაგრამ მე ვიცი რომ სულს, გულს და სამშობლოს და რელიგიას ისე ყიდის, როგორც მაგალითად დეზერტირების ბაზარზე თევზს ყიდიან ან ჩვეულებრივ სხვა საკვებ პროდუქტს. თუ აქვს ხალხს იმის ფასი, იმის საშუალება ჯიბეში გავიდეს და რამე იყიდოს. ეს არის პრობლემა. თქვენ ამაზე ლაპარაკი არ გინდათ, თქვენ გინდათ მარტო იმაზე, რომ აი ვინ რა ცუდია, ვინ რა კარგია, იქედან დაიწყეთ თქვენ რა გინდათ. ყოველდღიურობიდან გადაწყვიტეთ ყველაფერი ადმინისტრაციულად. აი ამაზე ლაპარაკის სურვილი თქვენ არ გაგაჩნიათ, არ გინდათ. რა მაგრად მეცოდება ეს იდიოტები. ახლა ნუ არიან კატეგორია, რომელსაც მაგალითად არ შეუძლია თავისუფალი აზროვნება, კრიტიკული აზროვნება კი არა, საერთოდ თავისუფალი აზროვნება არ შეუძლია უკაცრავად. გავიზეიმე მე თქვენთან ერთად ცოტას. ეს მათი პრობლემა არის. მე მაგალითად ყოველთვის მაქვს იმის სურვილი, გულახდილად გეტყვით, რომ ნებისმიერმა ქართველმა აი აღზრდის საკითხში იაზროვნოს განსხვავებულად და არა ისე მაგალითად როგორც ამას აძლევენ დღეს დღევანდელი განათლების სამინისტროდან, დღევანდელი სკოლებიდან, საერთოდ მოშლილია სისტემა. კომუნისტურ სისტემას ლანძღავდნენ და იმ კომუნისტური სისტემა თავის დროზე ამერიკამ გადაიღო და სხვათა შორის რომელი დროიდან გადაიღო, იცით? როდესაც გაგარინმა. შემოუფრინა ორბიტას, მიხვდა რომ ეს ყველაფერი NASA-ში კი არ უნდა შეეცვალათ, ეს ყველაფერი უნდა შეცვლილიყო სკოლის ნერხზე. და ესეთ ქვეს კიდევაც დაწერეს, რომ ჩვენ ეს ბრძოლაო წავაგეთ სკოლის მერხზეო. თუ ჩვენ ახალგაზრდობას მივეცით იმის უფლება, გაიზარდონ ამათი არაორიენტირებული ღირებულებებით, ხო? დამიჯერეთ რა, ეს დაგვღუპავს ჩვენ. აი უკვე დაიწყეს ლაპარაკი. აი ჩვენ ახალგაზრდობა, ახალგაზრდობას ასე უნდა, ვინაა ახალგაზრდობა? ხაზარაძემ რო შექმნა მწერლები, პოეტები და ეს ნაძირალათა ქვედანაყოფი რო არის, ეს არის ახალგაზრდობა? ხაზარაძე თვითონ როგორი ახალგაზრდა იყო? მერაბ კოსტავას რო ხელი დაარტყა? ეს არის სწორი? ეს გვინდა? ამისკენ მივისწრაფით? ეს არის ამოსავალი წერტილი, მაგრამ შექმნეს სოციუმი. უყურადღებობამ, უპასუხისმგებლობამ ქვეყანაში, აი ჩემი საქმე არ არის, მერე რა, ეხლა იქ რაში მაინტერესებს, გამოიწვია ეს რა. მოგვიყვანეს, დაგვისვეს. მარტო პრეზიდენტი კი არ დაგვინიშნეს და დაგვისვეს. არა, ეხლა გვეუბნებიან, რომ აი ვიღაცა ტიპები ამათ მიერ შექმნილი მწერლები, რომლებიც აი თურმე მასხულია მაგალითად პოეტი და შემოქმედი ვიღაცა ერეკლე დეისაძე, მე ახლა მაგათ პოეზიის და ლიტერატურის ციტირებას ვერ მაპატიეთ და ვერ დავიწყებ აქ ჩემ ეთერში რა. იქამდე ისეთი ბილწია, მე რო ხანდახან ამათ მიმართულებით ვიგინები, ის ზიავნანაა რომ მოისმინოთ. ჩაწერეთ და მოусმინეთ. აი მაგალითად შეურაცხყოფებს როგორ ახდენენ რელიგიის საიდუმლო სერობას, რო საიდუმლო სირობას უძახიან, თამარ მეფის სექსუალურ ცხოვრებაზე რო ლაპარაკობენ და ასეთი, აი ესეთი ლიტერატურა გაჩნდა საქართველოში, ნაცვლად იმისა, კლასიკოსები გვეკითხა. სხვა ანთოლოგია შეიქმნა აბსოლუტურად რა. ხო და რა ვიცი, ახლა მოიყვანებენ პატარა ხანში დაგვისვამენ, ახლა გვეუბნებიან ესენი არიან ახალგაზრდები, ახალგაზრდებს თურმე ჯენ ზი ქვიათ და ნუ ასე შემდეგ რა, ძალიან ბევრი არასწორი მიმართულებაა და არასწორი შემთხვევაა, სადაც მთელი ჩვენი საზოგადოება და ერი გადავიდა, გადაჯიშდა და ამოვარდა მწყობრიდან და სწორი მაგალითი მაინც მიგვეღო. არა. ჩვენ გვეუბნებიან, რომ მხოლოდ და მხოლოდ ისეთი მაგალითი უნდა მივიღოთ, რომელიც ჩვენთვის მიუღებელია. ისეთი სახელმწიფო მეთაურები უნდა გვყავდეს მეთაურებად, რომლებიც ქართული აზროვნებით არ ცხოვრობენ და არ არიან. დღეს იქ არიან, ხვალ იქ არიან, ხალ ზეგ იქ არიან. ბიჭო, საფრანგეთში შარლ დეგოლი არ მოეწონათ და გაუშვეს ბოლოს. აი ესე იცის დემოკრატია. მე ვერ დაუწყებ ვერავის ახსნას ვინ იყო შარლ დეგოლი. მაგრამ ძალიან პრინციპული ადამიანი, რომელმაც შექმნა ძირითადი რესპუბლიკის ფესვები და დღემდე თუ არის საფრანგეთი არის იმ სიძლიერეზე და არის იმ ძალაზე, ხო? და არ მოეწონათ და გაუშვეს, ადგა და წავიდა. და ეს გახარია რატო უნდა მინდოდეს? აი, ოღონ მართლა არ მესმის, გახარია რატო უნდა მინდოდეს რა? ხიდაშელი რატო უნდა მინდოდეს? გუშინ წინ ივანიშვილის ნიფხავში იჯდა, იმას გვეუბნებოდა დიქტატორი რა კაი ტიპია. და დღეს არ მოწონს რა. შემოაკლდა ფული და უფრო მეტის შოვნა უნდა და უფრო დიდ წილში ჩაჯდომა უნდა და უნდა დაუჯერო. რატო უნდა დაუჯერო? რატო? რამე არის მის წარსულში ისეთი, რასაც შეიძლება მოვეჭიდო რწმენისთვის? ამას ვამბობ მე, ეს არის ჩვენი გასასროლი. ჩვენი გასაღები სისხლი არის ეს. და ჩვენი გასაკეთებელია ამათი ერთად გადაყრა დიდ სანაგვეზე. ყველასი ერთად, აი ვინცაა დღეს პოლიტიკურ ნაგავზე. სანაგავს, გინდა ხელისუფლებაში, გინდა ოპოზიციაში. ესენი არ არიან, ესენი არის დანაშაულებრივი სინდიკატები. რაში მაინტერესებს თუ ერთმანეთი დაკლეს, ჩუმო დედამოტყნიათ. რაც მეც იძალადებენ ერთმანეთზე, რაც მეც მოახდენენ ერთმანეთის დისკრედიტაციას, უტილიზაციას, მით უფრო მივესალმები ამ პროცესს. მით უფრო განთავისუფლდება ქართველი ერი, ქართველი ხალხი და ქართული საზოგადოება ამ სიბილწისგან. რაც უფრო ერთმანეთის მიმართ იქნებიან ამომწურავები ამ ორთაბრძოლაში. ტაშს გიკრავთ, სეირობ და მსიამოვნებს. როდესაც თქვენ ნაცებო, ქოცებო, გახარიებო და მევახშე ხაზარაძეებო, ქართველი ერის ქუჩაში დამტოვებელო ნაბოზრებო, ერთმანეთს ხოცავთ. მე იცით ვინ მეცოდება? ის 800 ბავშვი შიმშილით რო კვდება. ის პენსიონერი მოტყუებული როა. ის ჩვეულებრივ რიგითი ადამიანი რო არ იცის რო გამოვა სახლიდან, სახლში რო დაბრუნდება, რითი აიმედოს მისი ოჯახი. ესენი მებრალებიან, კი. აი ამათ გულისთვის ვლაპარაკობ სიმართლეს, რომ ამათ გონებაში გავაღვიძო რწმენა და არა რაღაცა ისა ფუჭი ოცნებები რა. პერსპექტიული რწმენა არსებობს იმაში, რომ უნდა მოხდეს ქვეყანაში სოციალური რევოლუცია ამათ გარეშე რა. საფრანგეთში 21 თუ 20 რევოლუცია მოხდა და რაფინირებულად დღეს ხვალ მიიღეს ეს სახელმწიფო როგორი აქვთ. და ცუდი ცხოვრება აქ არ არის. ვიღაცა შეიძლება რაღაცა მოსწონს, არ მოსწონს, მაგრამ მოთხოვნილებები და შეხედულებები და ბრძოლა რაღაცისთვის იმდენად რადიკალურად განსხვავებულია ქართული სოციუმიდან, რომ მაგის შედარება ეხლა ისეა, როგორც ცა და დედამიწა. ქართველ კაცს ასწავლიან ლიბერალურ მიდგომებს და შემწყნარებლობას, გული მეცინება. მართლა, ოღონდ მართლა მეცინება რა. ჩვენი კულტურიდან გამომდინარე რა. ამათ წაკითხულიც არა აქვთ ქართული ლიტერატურა, ქართული ისტორია, ქართული სამართალი, თუნდაც საეკლესიო სამართალი. არ იციან არაფერი. ყველგან ყველა გადასულია მომხვეჭველობაზე და ემაზე და ყველგან იყო მაიმუნობა და მამაძაღლობა ყველგან, ყველა მიმართულებით ასეთი ტოტალური ჩვენ რო გვჭირს, ესეთი არსად არ ყოფილა ბატონებო. ამიტომ ჩვენ უნდა გამოვფხიზლდეთ. და ამ სიფხიზლეში მოიპოვება სიმშვიდე, სულიერი სიმშვიდიდან იწყება მერე გონებრივ სიმშვიდეს და სოციალური სიმშვიდეს და ყველაფერი. სხვანაირად თუ ეს ასე არ მოხდა, არაფერი არ იქნება, მე გულახდილად გეუბნებით თქვენ. რავი, ბევრი ამბობს იმას, გამოდიხარ ამბობ, გამოდივარ და გამოდი შენ და თქვი თუ მაგარი ხარ. რატო ვერ ამბობ? გეშინია? რისი გეშინია? გეუბნები 2017 წლიდან 17, 18, 19 ჩემ ქვეყანაში ვიყავი და ვიბრძოდი. მე ამათ სამინისტროებში რო უხტებოდი, მინისტრთა კაბინეტებს რო ვადგებოდი, სახლებში რო უვარდებოდი. გულახდილად გეუბნებით. ვისაც არ ვიცნობდი. სულ 20 კაციანი ჯგუფებით ვებრძოდი ამათ რა. გეშინოდათ. სეირის ყურება გერჩივნათ ტელევიზიებიდან და სიმართლის თქმა არ გინდოდათ. აი ეს არის ის რეალობა და ესე არ გამოვა. ემას რა ქვია, თუთაშხიაში როა იყვიროსო, სხვა მოდა ვიყვირებ მეცო. შენ საყვირელს და შენს გასაკეთებელს არავინ არ იყვირებს და არ გააკეთებს. არ იქნება მაგი მასე შენ რო გინდა. ამიტომ კიდევ ერთხელ გეუბნებით რა. მიუშვით ესენი ერთმანეთზე, გახარიები, მახარიები, იუყურეთ, ამ შემთხვევაში დადექით მარტო, უყურეთ ამ გენის ბრძოლას და როდესაც ესენი დაიღლებიან და დასუსტდებიან და ამოძურებად ფინანსური და ფიზიკური შესაძლებლობები და რესურსები და საზოგადოების თვალში ერთხელ და სამუდამოდ ესენი იქნებიან ნიველირებული, მერე უნდა დავიწყოთ აქტივობა ქვეყანაში სახალხო ძალაუფლების დასამკვიდრებლად. და მე მირჩევნია კიდევ ერთხელ ვამბობ, ვიცხოვრო უფლის იმედით, ვიდრე ქოცების ოცნებით რა..